მოვედით, მოვედით. როთოს მაშინ შუა დღეზე, იმიტომ რომ გაყინულია ნახე არ კეთდება. როტასები დედიკო. თავისი ხარ? გამარჯობა, ლელა. მოგწენდით გენაცვალე, გილოცავთ დაბადების დღეს. მადლობა, მადლობა. აი, მოვედით. ბატონო. მოიცა ერთი წუთი, გაცნობა უნდა გადავიღო. გიორგი, შემოდი. გიორგი მოიცა, გიორგი ხომ უნდა შემოვიდეს, მოიცა, მანამდე მოდი. გამარჯობა, გამარჯობა, როგორ ძანდებით? მრავალ კარგ დღეს. შედგა, შეხვედრა შედგა. შედგა, ერთი წელია ველოდებით ერთმანეთს. გამოგძანდით. როგორ ახარ დედა რა კაია? კარგად ახარ გეტყობა. გეტყობა ჯვარი სიძეს გეწე. მიუხურე კარები და შეგუსვიდებ ეხლა. იყოს, ხო. აბა მოიგე, მოგებული გაქვს უკვე, მოგებული გაქვს. მოგებული ხარ, მამუ. ზალკეც მაგ შენთვის. ცალკე ხარ, კაი. მაქვს, ისა, მაქვს. კაი, დედა რა კაი. დადო ცალკე მაგო და დადო ის. ო. რა კაია. თბილა, ხო? თბილა, კი, თოვლი არა, სულ თოვლი მიყვარს ძალიან. თოვლი უყვარს, მე 1000 თბო. თოვლი მიყვარს. თბილად ჩაიცმევ და იარე თოვლში რამდენი გინდა? თორე და იყავი სითბოში და უყურე გადი, თავს. ხო. ნუ იმე ესე ლალამაზად აყოლა. შეხედე 1 2 იმის 3. ჯარვალი. მაინც არ გეტყობა კაიკანზე ხარ. ტანწერწეტა, ტანწერწეტა. კუტკუნა ჩანს კადრებში. არა და როგორ ხო, ტანადიყო. აი ნახე მან რა ხდება ეხლა. ხო, აქ ვიცი, წერილი უნდა დატოვო. წერილი? აბა რას ჯერ წავიკითხო. რა წერილი? სხვების არაა, რომ გადაავლოს თვალი. კი არის, გავხსნათ. ახლა? ა, უი, ამაში უნდა ჩაართო. აი, ამათ ჩუმად არა, ამის არ ჯერ შეიძლება ის მის ჯერ შემოვბარგდეთ, თორე ატეხავს ჩვენი სიძე ბიძაყვე. დაწერ და მერე ჩაართო. ინსტრუქცია აწერია, ნახე. და წავიკითხო. მოგეწონა ჩვენთან სტუმრობა, დაწერე შეფასება, ჩააგდე ესენი საფოსტო უყვარს. ჩვენ კი ვიზრუნებთ, რომ შემოგთავაზოთ სრული სერვისი თქვენი ბედნიერი დასვენებისთვის. დედა რა კაია, ბედნიერ დასვენებას გისურვებთ. აქ ინდივიდუალურად შეგიძლია ჩვეულებრივად დაწერო. დაწერ, ამოხებ და ჩააგდებ. ამოხებ ჩააგდე. ორი რო ჩავაგდე, ერთ სახელი დავაწერო ჩვეულებრივ, ერთს არ დავაწერო. თუ გინდა ხუთი აა. რა, რო არ უნდა დააწერო სახელი, იმაში რას წერს? მე დეიდა და ბავშვი ბევრად უფრო კარგად დავი. დავი მოვივიქრე. მოვივიქრე, რამე შენ კი არა, ერთი მიხტები. წერილი იქნება სიძის გარეშე და ხო, და ერთი ერთი სიძი. ხო და მიხტები, კაცო, რა. არ ვიცით. წავედით. დანარჩენი მერე მახლა ავიდეთ. შემოვიტანოთ ისინი და მერე თორე აჯაჯღანდება. რა ქვია? ლელა. ლელა, რო შევედი მაჭამა. შევალ მაჭმეს გამოვალ, შევალ მაჭმეს. აჰა, ეს გაიყოლე, ამაში საჭმელებია. ო, ჩვენც ვაჭამოთ. არ გაგივარდეს. აჰა. მე უკვე ვიყავი მაღლა. შენ იყავი? დიახ. რა უწიკწიკებულია ყველაფერი. არა, აი ჩემი სახლს გავს. შენ ჩემ სახლს გავს. რაღაცნაირად გრძნობ რომ შენია, ხო? და რა კაი, რა სისულთა ეს კარგად ასფირულის სახლი აჰა, ან თეშუქი მე ვიყავი ამოვიტანე რაღაცეები ჩემი ჩანთები ამოვყარე და ნახე რა კაია. აი და კარადაც არის. ვაი მე ეს ნახატი როგორ მიყვარს, იცი ეს ფერადი. აივანი ნახე. აი აივანზე გახვა. მაცადე. ნახე რა ლამაზია. რა კაი ფერები აქვს და რა ჰაერია, რა ნახე აივანია. გამეხსნა ფილტვები. უიმე თოვლია. თოვლია, აბა. დედა საიდან არის ეს? ნეტა საიდან მოვიდა თოვლი? ნახე, როგორ მიყვარს თოვლი. ნახე რა მშრალი თოვლია, რა. კი არ იკურება. ყინავს. ნახე რა კაია. კრისტალები მიქა. ხო. ნახე, იქ ვაიმე, რა სუფთა დაგებულია ყველაფერი, ამხელა ყინულებია, ყინავს, სახლში თბილა. წვადი იწვება. ღვინო, წითელი ღვინო. ღვინო, თეთრი ღვინო, თეთრი ღვინო, წითელი ღვინო, კონიაკი. აი, ამიტომ მიყვარს მე მთა და ესე ზამთარი და თოვლი და ესე 1000-ნაირი ხორცეული ნახე რა კაია ისე. ესე წამოგორდები, ასე. მანდ მე წამოვგორდები, შენ ამაღამ დივანზე გიწევს დაძინება. ძალიან რა მაქვს თან. აქეთ სველი წერტილია კიდე. ანთე? სველი წერტილი ქვემოთაც არის. აბა. ყველაფერი. ყორი მთელი. მთელი. აქეთ მეორე საძინებელია, მაგრამ ეხა აქ ლელა და ის არის და არ შევალ. დათვრა ამის ხმარი და იტყუება არავინ არ არის. ესე იგი დეზობარიერი არის. წყალი მოდის, თბილი წყალი, ცივი წყალი. კოიძე ხარ თუ ის მეორეს რა ქვია ის წყალს და იმას ის ამოწვევს ხოლმე. გამოდი აწი. ასე შეხვა. აი ის რო არის ხო იცი ვიდეო ერთი. საშხაპეს რო იყიდლობს გადაში რო შედის შიგნით და ხედავს ესე იბანს რა ამოწვევს თუ ეტევა. მეყოფა. მეყოფა კი არა ისა 4 ოთახი საკმარისია. გამოდი. 4 ოთახი საკმარისია. გამოდი და გარედან არის. გარედან. იქაც ჩააქრე ოთახში. გიო მოკეთ კმაყოფილი ხარ რა. ეკო კოტეჯი ბაბი ხალხნო ეს არის ეკო კოტეჯი ბაბი. ხატე როგორ ამერე? ხო, ნახე. ყველაფერი, ყველა დეტალი კარგი, ერთი დეტალი არ მომწონს იქეთაა მომწონს. რა? გაჩვენებ. რა დეტალი არ მოწონს ხარ რაღაც ჩემ ქმარზე ამოხსნა მგონი ეს. ხო, ყველაფერი კარგია, სუფრა იშლება. ნეგატიური ფერი. შავი, ეს დეტალი არ მოსწონს. ნახე ხო რამდენი რამეა დააპატარა. კაი, უკეთესი რამე ნახე რა. აი, ჩურჩხელები, მოვავის, ხორცები, კალბასა. წამოდი, მაჩვენე, ლელა. ლელა, გაიგე რას მეუნება? როგორ მიყვარს? არ ვიცოდი, მე საიდან მეცოდინებოდი. ერთ წათია მე ძალიან ჯერები ლელა, გაიგე რას მეუნება? მაღლიდან მეუნება ყველაფერი მომწონს და ერთი დეტალი არ მომწონს მარტო და ახლა გაჩვენებო და აიმდენ ჩამომახე და მეუნება აი შავ ფერებში როა ის დეტალი არ მომწონს ჩემ ქმარზე. უყურე. გებე. გელაბახტის. წვადი იქით აქეთ. სიო, ჭამა ჭირდება ამ ყველაფერს გიორგი, მივიჯექი. აქეთ ხო არ ინებებ. შენს ე? არა. მოგზალებულად ხარ? აქეთ აჩვენე. ხო, აი ტელევიზორი რამე რომე და კიდე სველი წერტილი ქვემოთ. და რა, რო თვილა, რო ვიცი. შენზე ვამბობდი რა კარგია აქ რო ვართ ერთად ყველა შეკრებილი. ნახავს ამ ვიდეოს რასაც ამბობდი. მრავალი ყველას კარგი დღეობა და რა ვიცი ყველაფერი კარგი. ამ სახლშიო მე ვიტყვი რასაც ამბობდა. ამ სახლშიო ყველა დეტალი მომწონს ერთი იმ შავებიანი დეტალის გარდა შენზე თქო. რომ გადმოვდით აქეთ კაცო. მოგზანდით თავი ისე იგძენი როგორც საკუთარსა. არ მოგერიგოს არაფერს. დავლიოდი ჭამო ჯერ ჭამოთ და მერე დავლიოდი. არ მოგერიდოს ლელა გავიცებ ყველაფერს. არ მოგერიდოს. დამაკავე რაც ვიცი შენ თუ გინდა დაკავდი თუ გინდა არ დაკავდე. როგორც შენ გინდა, როგორც. ჰე მოდი დაყალყობე. ვიწვალეთ ამდენი, კარეს გადაკეტა. კარეს რატო გადაკეტა? ვინმეს ელოდები და რო არ მოვიდეს? რაიმე იქნება ვინმე თუ რამე შემობოდია და კოტეჯი კი არა სასახლეა, ვათვალიერებ რაც მოსული ვარ მის მერე და რამდენი რამე გამომჩა და ახლა აკვირდები, მალა. ანუ კოტეჯი კი არა სასახლე შა. ეკო კოტეჯი ბაბი კი არა ეკო სასახლე ბაბია, ხო? ცარსკოეს წელი. არ რუსულები არ გვინდა გოგია. ეს საერთაშორის ყველა მიცით დიდი მუზეუმია და მიდის მოდის ხალხი და ასე თოვლში და იმაში ასეთ გარემოში ეს ფინური იმასავით მეორე სართული. დედა რა კაი. დედა რა კაი. გჭირდება რა. კი. ერთი ასეთი უნდა დავაგდო. ან აქეთ, ან იქეთ, სადმე წყნეთში, ან სადმე. აქეთ ხო, უფრო ჯობია. მეორე რა თქვი. ამას აალაკებ და იქეთ გაშლი ტორტის და იმის. არა, აი, კაი მაგიდა იყოს, კაცო. თევშები აიღე უბრალოდ და აქ ამ მაგიდის ალაგება არ აწყობს ამას. არა, ხო. აი, კაი მაგიდა. კი, დარჩენია, იმდენ რამე აქვს. ანუ ესენი აღარაა, ხო, საჭირო მწვადის ისე. იყოს, კაცო, იყო, რა გინდა შენ ტორტი ხომ მოგაქვთ, მე იტანე. აქეთ გავაწყო. არა, აქეთ იყოს, რა გინდა? იქით ხალხი გიყურეს, ამდენი ათასი თვალი ამდენ ჩამლენ რაღაცა. მე გავხეთქო. ვინმე რომ მოგთხოვს გამოგართმევენ და ერთ აგერ მე იტანე მოგოდულში. ეივილას მიღლოცე დაბადებისა ბაკურიანში. მიღლოცე. რა წერია ნახე. გილოცავ კისკისაო. ბაკურიანის კოტეჯში. ბაბი. კოტეჯი ბაბი. ეკო კოტეჯი ბაბი. აი ხედავ ეკო კოტეჯი ბაბი. და სურვილი ჩაიგდო. 35 წლის თავს. ხო ასეთი ხო? 35 წლის გახდა ჩემი დეიდულა და ბაკურიანში ასე გადაუხატეს დაბადების. 1 2 3. დიდი, ძლიერად. ოჩა! აბა? ილოცო მოგეკოც. ლამაზ. აბა, ემზადებით შესაძლებლად. ვემზადებით. შინით თბილა რაც მთავარია. გარეციო, ტორტი, ჰე, დავჭრათ ახლა, დავჭრათ. ნახოთ ახლა, ნახოთ. დაბადების დღეა. აი დღესაა გენრიელი, ნორმალი შეიძლება არ იყოს ასე გენრიელი. შვეიცარიის კურორტი. ბაკურიანი. კოტეჯი და ბაბი. ეს უნდა დავდო, ხო, სწორია ეკო კოტეჯი. ეკო, ვიცი, მახსოვს. ეკო კოტეჯი ბაბი, ბაკურიანის კურორტი შვეიცარიის მთებში. ნახეთ რა მხედა თოვლია ხა მივდივართ. იმხედა თოვლში დედა ისე მიხარია ჭამა დამავიწყდა. ჭამა არ დაგავიწყდა, შენ ჯერ ჭამე და მერე გამოხდა. აი ახლა. ჯერ კარგად ამოვსწრი, კაი იყოს მასე. ახლა ნახე რა მხედა თოვლია, დიდ თოვლში მივდივარ. გაფუთნული ვარ, გახვეული ვარ ისე. კაპუსტასავით. ხო, ის რა ქვია ეს გიორგის იყო და რა ვიცი, გახარებულები ვართ. გახარებული ვარ ძალიან. და კარგი სიურპრიზი გაგიკეთე, ხედავ ხატია, რა კარგი სიურპრიზი გამიკეთე ხატია, ხო? გახარებულები ვარ. ისე კარგად ვარ, გემრიელად. აი, წამოვიდა ცივა, მე რომ მიყვარს აი სიცივე, თოვლი, ისა და თბილად რო ხარ. ხო, ასე მიყვარს. გუშინ გასული იყო მაღაზიაში ჩემ ქმართან ერთად რაღაცები ყიდეს და იქ მაღაზიაში ორ წუთში სანამ ჩემი ქმარი რაღაცას არჩევდა, ამას ყველა გაუცნია. ბავშვი, სახელი გვარი ყველაფერი იცის. ბავშვი მართა, გვარს არ ვიტყვი. გვარს არ დაასახელე. 9 წლის, ძალიან აქტიური ბავშვი. მართას მოკითხვა თუ გვიყურებს კი მართას კი მიცნო. ხო. დღეს ჯერ ეხლა გამოვიდა. და ჯერ არავინ გაუცნია, მაგრამ მოახერხებს და ის ბავშვი კუწუხელს რო გაიცნო. მითხარი, დეგვეტოვებია სახლში. დადექი ახლა აგრანე ბატონთან და იყავი ბატუტი ყველგან კია. ხო, წამონი რა წავიდეთ თოვლში ნახოთ რა ხდება. აი ჩემო ციგა გვაქირავებინა მთელი დღით და ბატონი ციგა გვაქირავებინა მთელი დღით და ახლა ბატუტი მინდაო და ვერ გამოყვავს ბატუტიდან. გამოდი მია, გამოდი. კიო, ისე ერთი ესეთი უნდა იყიდო, გაბერო სადმე მიაგდო და იყოს არ მოშორდება, ნიაც არ მოშორდება, სადაც დატოვებ, იცი რომ მთელი დღე დახვდება იყვეს. საწავიდა ახლა კაცმა როცა აქანე იყო და ე მოდის. ჰა, აგრძელებ თუ ჩამოდი. რა? იქედან საიდან უნდა ავიდე? სად? არა აქვს სასასვლელი, სხვანაირი ბატუტია. წავიდე. აქვს სასასვლელი, მაგრამ ვერ დავინახე. აბა გიგიო ეს. დაჯექ ჩემო ლამაზო, მაგან არაფერი, მაგან არ იცის. დაჯექი, მოდი ჩემო ლამაზო, მოდი შენ გენაცვალ. არაფერში არ შეგაწუხებს, ასე გასრიალებ ხადი. მოდი ჩემო ლამაზო, მოდი, მაი მიუგდე მამამის, მაი მიუგდე ჩვენ ვისრიალოთ, მასი მიაფარე ყელი. წამო. ახლა ავიყვან, ქარმა არ მოგიმეროს, ნია, ხო, გვეტკინა ტვინ. ახლა ხატი აგიყვან შენ რო გინდოდა, ნია მაღაზზე და ვისრიალოთ იქენა. ხო, მოდი. მაი მიუგდე მამამის, მაი. ხო. კი, მაი გიშლის ხეს, არა, ამაში არა ხარ. გამოინია. მოდი ახლა სულაც გადაგი. არ შეიძლება, ჩემი პომადებიც არ შეიძლება პატარების. ესე იგი შეგვჭამა, დაგვრნა. ვის მივცეთ, ყველა თავისი ბავშვებითა. მე და დედამისი რა ფერ გევერთობოდით. ჩემი ტრაქტორისტი. დე, მუშაობ დედი? მე თქვენ დაგასაქმებ მშენებლობაზე. მაგარი ხარ დე? დედი, მაგწონს აჩუაზე? შეეშიდა რა. ავსებები დაჭირა და ეხა მითხრა თავიდან გვერდით მოყვებოდი და ეხა მითხრა გადია შევიკითხე თუ არ მეშინია. ვისაც ჩვენი ის თორი ნანახი გაქვთ, აი ამ ბატონზე ვსაუბრობდით, როცა ვამბობდით, რომ ნიაკოტი აი ამ იმედოზე საუბრობდა, ანუ ეს დღე პირველია, როცა ნიაკოტი ლამუზე დადგა და მეორე დღეს რომ მივედით, იმედო იქ არ ბრძანდებოდა იმ დროს, სხვა მოსწავლე ყავდა და ნიაკო ტიროდა, არავისთან სხვასთან არ დადგა ლამუზე, სხვა მოიცისო. მეო იმედომ რა მასწავლაო და იდგა და ტიროდა იმედო მინდა. მოკლედ მე ნახავთ ამავე ვიდეოში, რომ მეორე დღესაც ვიპოვეთ იმედო და ისევ დადგა ნიაკოტი ლამუზე. ძალიან მოეწონა, აი აღფრთოვანებული იყო წინ ამ დღეს ღამით გვითანხმდებოდა ხოლაც ხომ დამაყენებთო ხილამურზეო. წამოვიდეს ცოტა ეგ სრიალე პატარა საკუთი. კატი, ეხლა ის ფეხი ნია. გაშალე ის ფეხი. ოჩა. მაგარი ხარ. ხო. გაშალე ორივე, გაშალე გავაჩერე, კიდე. გაშალე ორივე. გაჩერე მაგრამ. ვაუ! კატი. რა მაგარი ხარ! გაიცადე ეხა დაისვენდი ცოტა ხექოები და წავიდე. გიორგი მარცის სრიალი პირველად დგას ხილამურზე. რაო გიო! ხო გითხარი სამკუთხედი გააკეთე თქო, რომ დამიდექი სწორად. სამკუთხედით წამოდი თქო, ხო გითხარი? მე თავის კაცი ვარ. პირიქით სამკუთხედი აჩერებს ბიჭო. და რომ გეიგრეს რაკეტს, ყველაფერი მე გადავჭე მაინც მაყოფილი ვარ. ნელ. ბიჭო. აუ მომკიდე ხელი. ადექი? სიო. აი სამკუთხედით წამოდი და ნელ-ნელა წამოხარ. რაც უფრო მეტად გაშლი, უკანა მხარეს უფრო გაჩერდები. ახლა რო არ მოვდივარ. დაეშვ, მიდი. ჯერ გაასწორე და მერე აი ეგრე. არ მოდის ძალიან. ჯერ გაასწორე. გაასწორე გიორგი. წაიცა ჯერ უყურო სად მიდივარ. რო თქვა. მიდი გიო. წინ ერთმანეთზე კი არ გადასვა. გადაუღე, ეხლა მომივიდა. ეხლა გიოშა. მე კმაყოფილი ვარ. გიო დგას პირველად ხილამურზე და თან ინსტრუქტორიო არ მინდაო კაცო, ჩემ ჭიას გავახარებო. მიდი კაი. მე ერთი დღით რატო არ უნდა? უნდა. მოდი ამაყენე. მერე ბავშვი. მე რა გიორგი მიხედავს ხოლმე. ხო, აა, ფეხი. იმ ინსტრუქტორს ყავდეს. იმ ინსტრუქტორს 1 საათი ტყავს. სად მივდივარ? რომ მივდივარ როგორ? ჩემთან წამო, ჩემთან. არ მოდის ეს სად? წამოხვიდე უნდა შენ თვითონ და მერე უკვე ისრიალებს. არ მოდის და იქიდან მე შინია რო ვერ გავაშ. სხვა თუ დადის მე ვერ მიარე. მაშინ გიო წადი ცვილს თუ რაღაცა სანთელს უსმევენ და უფრო კარგად ისრიალებ. უფრო კარგად აილეწები გიო. აცადი კაცი სხვა უყრები ისრიალებ. დავამოღამე. იცის კაცო. აი როგორ მოდის და. გიო წაიქცა და გიო გზენება დავეხმარეო და გიორგი ეხმარე. აქ ალბათ გაგიკვირდებათ რა აცინებს ამ გოგოს, რა არის აქ სასაცილო, მაგრამ დამერწმუნეთ იმდენი ხანი გორაობდნენ ორივენი, რომ აი რა ვიცი, სასაცილოდ ჩანდა იქ ყველაფერი. 1 საათი ეკაჩებოდნენ, ხან ერთი იქცეოდა, ხან მეორე. ანუ მე გადაღება ცოტა გვიან დავიწყე და ყველაფერი აღბეჭდილი არ არის, რა თქმა უნდა. ერთად მოდი. მოდი ხარ. ეგრე გაშალე ორივე ფეხი კარგად. ოჩა. გიო. ხელები უკან კი არა, უნდა გაშალო ბიჭო. ამას თავის თეორიები აქვს. უფრო მაღლიდან უნდა ჩამოვიდე და მეორე დავუჯი. დედიკო, როგორი იყო? მაგარი, აიღეთ ამის ფილამი. ნელადე. ოქრო გოგო. სამი წლისა 30 წლისას ვერ ვაგებინებ ზოგჯერ და. ყველაც მოვიდე. ვერ ჩავიცოთ თვალი საღამო. გადავჭვასკო და უცე გადახვდი იქ. რა ვიცი მე, ვაკვირდები. ბიჭო. მერჩინო და ეგრევე გავუშვი ხელი გადახტი იქეთ და გავიძრე ფეხზე. იმიტომ რომ დავხტი ამით ხო ვერ მოძრაობდი და ფიქრის ფარეს გადავა. არა მე თვითონ გადავხტი. აქ იცი რა ქნა ის კაცი უხდის რომ არ დაჯდეო. მისმენო და კი გისმენო და არ დაჯდეო ზეთო და აი გაუშვა თუ არა იმ კაცმა ხელი დაჯდა ეგრე. უყურებდი იქნა რო ხო უნდა მომესინჯა. ავიდეთ ვიდეთ წავიდეთ. გიო, მომისმინე. ხო. აი არის კინო რამე. არა დადო, არა, არაფერი არ მიხსენია. და აი ამ რა? მეტი საქმე არა. აი ხო დადო, აი არა. ამით აი ეს გიზავ და ბურთი გამოდი. შენ თუ გინდა მოგაწვება თვითონ სწორად დადექო ყარად, ყარად დადექო. მოდი ყოსის ქვეშ შედი. უნდა გავიდეს აი აქ. როგორ დედიკო? უნდა გავიდეს აი აქ. ო, იმან კი დაჯდა ხო? არ იცის, შენ ხო რა გრადგებოდი დე? სიძე-ბიძა დაეწია. ის მოდის 1 საათია ხალხო, ეს მოდის. კიდე წაიქცა ის უბედური. არა, ერთმანეთზეა. უყურებ იმას რე. კი, ეგ მოდის საცოდავი. მგონი კანატკას ეჯახება. ვერ მოდის. რა გჭირს გიო თვალებს? ჯურათავად. თვალების გაფართოება საათი $300. ესე იგი, სული რომ მიგდის ისეთი საჭმელი რომ მოbrunდე, ცეცხლის და ნავთის ფასი ერთად, ერთად ყოფილა. რა ვიცი, დევიდელი. რა სვავ დედა? ბურთის ელოდებით და და ეგ რა არის? შოკოლადი. ცხელი შოკოლადი, ხო? ცხელი. კაკაო მინდოდა, მაგრამ არ იყო და ცხელი შოკოლადი ავიღე. მოუტანეს როგორც ყავა ისე. არ უნდა დააკაკუნო? ბოდიში. გადმოდი აქეთ. მიმკვდარი ვარ ამის აშენებას და იმას. რა ქვია, მივააქტე. ნახე რა ხედები მაქვს. გიო, როგორ გეძინა თავის ოთახში ეგ? ჩემი ოთახი, სადაც ვარ, ყველგან ჩემი ოთახი მხვდება. ნახე რა გაბამბალებული ოთახი ვარ, ნახე. ანუ ორი დღეა ვიძახი, რომ მთლიანი სარკე არა ამეთქი ვერსად ვერ ჩავიხედე თქო და ერთი მინუსია ამ სახლში ვიტყვი, ეს გასუსულია, ხმას არ იღებს. თურმე მის ოთახში ხალხნო დადამ. გადი იქი. ანუ ამ საძინებელში რატო მე არ მძინავს და შენ რატო გძინავს? ასე გადაწყვიტა უფროსობა. ანუ ხმა არ ამოუღია, არ უთქვავს, რომ კი აქ არის ხატია. კოტრიალე მიკეტე კარები, გათმობა. აქეთ მეთკინებოდა მხარი, აქეთ გადამკოტრიალე. აქეთ მეთკინებოდა აქეთან და მაღალ ჰაერზე ვარ. შევაღე სუფთა ჰაერი შემოდის, ნახე ბუნება. ყველგან ჩემი ანუ ოთახი და შემოვედი, გემრიელ, გუშინ თავისით შეასწორ-შემოასწორა ოთახი და ლოგინი და დღეს მე შემოვედი გავასწორო საწოლი მეთქი და არ აღმოვაჩინე ეს ამხელა სარკე აქა. რამხელა კარადებია. მანამდე აქედან ესე შემოვიჭკიდე დავათვალიერე ოთახი ხაქიდან არ გამოსულა რომ სარკე დამენახა. შემაიმუნა შენ. და იმიტომ იმავსქენე ყველაფერი და სათავსოები და ეს. და ვიღაც წადით ახლა დამანებეთ. ბევრი ნერვიულობა შეგხვდა ამის აშენებაში და იმაში. არა, სხვათა შორის არა. ჩამევედი აშენებული დავხვდა. სიცო ყველაფერი კაი, თოვლი, ყინვა. კარგად. კარგად, გაკოცეთ, ანუ ჩადამლა. რაია, ბებია, აი, რა შობი, ბებია, რაია. უნდა ვიმღეროთ ბევრი ვიცეკვოთ და გავერთოთ. მოდი გიო ჩემთან ერთად. რამე სიმღერას დავადებ და ვითომ აგრავა ჯაზებთ. მოდი ჩემთან მოდი. ლა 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 ლა. ეს ჩაკი ჩაკი. ჩვენსკენ მოდი ცოტა რომ კარგად გამოჩნდეს. აჰა, ნიაკომაც იპოვა თავის იმედო და დადგა როგორც იქნა მისი რიგი. წავიდა სასრიალოდ დედაში. ნახე, მოხვევას ასწავლის. ხო, მა ერთი წუთი გიოს უყურე ახლა. უნდა წაიქცეს, დააკვირდი. წაიქცა. ვინ? გიორგი. აბა აი იქ ნახე, იქ შენ უფრო კარგად იცი. ფოტო არ არის, ჯერ ვიდეოს ვიღებ, რომ ორჩები მერე გაჩვენებ. აი იქ რო კოტრიალობს, ვერ ხედავ? რა იყო და? რა ქენი გიო, ისრიალე? წაიქეცი? ოთხჯერ. გიო, ძალიან ბედნიერი ხარ ხო? დედიკო, იქიდან გამოუშვებ მე. დედიკო, შენ მოგწონს? მოგწონსო? კაი, მე შეგა. სწრაფად წადიო, თან შედიში რომ საძლევს. აიმე. გიო დაუშვას ახლა. დედი! მოგეწონა? ასეთი იყო? ოზურგეთისა ახლა რიონში შეიბავს. ზუსტად ოზურგეთისა ტანჯულო 9 საათი უნდა თბილისამდე. ხანი მიფრინავს და გია, შემოდის მე მგონი ბაქანზე მატარებენ. დაპატიჟეს. მე კიდე არც რესტორანიან პატიჟეს. სადმე შევიდე, სადმე ერთი. მთელი დღე მშიერი ვარ. იცნეს და დაპატიჟეს მატარებელს. მე კიდე დამაჯინეთ სადმე დამადებიეთ ფეხები. აი მადლობა დიდი. ერთი იქ ჩემოსასვლელში ღრმად ამოვისუნთქე და 2 ლარიო. 2 ლარი. შევიყარი სულ თქვა, ჩასუნთქე, ამოსუნთქით, აქეთ ამოვისუნთქე. მეთქი არა, არა, არ ვსუნთქავ მეთქი. რატო იქ ცხენზეც ხო დაგპატიჟეს? ნუ არ დავჯექით, მაგრამ. არა, კი, კაცო ისე ვამბობ. რა გუშინ მოგწონდა ძალიან ყურადღებიანი ყავიაო. ისე, რა ყურადღება ცხენი ხო არ გინდათ და აბა მოდით აქეთ და მეთქი რა ყურადღებიანი ხალხია, გაიხარე რაღაც. ისე კარგად ვივარ. მე ნაცი გექნება. რა თქმა ხო არ. კარგია? დედა რა კარგია. ნახე. დე მოგწონს დე. აი, კეთილი ადამიანი. დაუქნიე ხელი და ისე კიდე შეგა. დედა. იო. რაც ბავშვობაში დევიკელი კატავი, ახლა უნდა ვიკატავო. ყველაფერს, ე? აი, ნუ გეშინია, ხელი მოკიდე, ნუ გეშინია გაგი. მაგიდან გაწყვეტი, მე დაგიჭერ, ნუ გეშინია. აი, მე სია დედიკო, ჩერდება, აღარავა მეტი მაგ. ნახე რა კარგია. ოპა. შეგეშინდა დე? მე რა გავჩდი ასეთი, რო არაფერს არ მეშინია. აუ, რა გავჩდი ასეთი, რო არაფერს არ მეშინია. აი, მე მარტო გაკატავებ მაღალ. არ გაიხარე. მიდი რა, რა ძალი დამონე გაქაავინე. რა გადო? სულ მინდოდა ჩემი კერძო იახტა მქონოდა. მარტო ასე ჩამჯდარიყავი. არ ძალიან ზღვაზე ვერა, მაგრამ ბაკურიანში წავატკნი ასეთი და წყარში არა, მაგრამ ცოტა ჰაერში მიდის. ჰაერში, კი. სულ ვაფრენდი, სულ მინდოდა გაფრენა. სულ აფრენდი მართალია, კი. მაინც რას ნიშნავს ცხოველი ისა კაპიტანი ახალგაზრდა როა. ხო, აი რა გვინდა გვიხარია ახალგაზრდებს გვემატიჯება. აი რა. ეს არ ამოშიარდე, მე არ შემეშინდე. იავსა საკითხზე. აქედან ახლა სადმე ტიპები რესტორანში ჩამავიდო. ასე. შუდა. სად? უხერხულა ისეთ ადგილას დგას გიო ახლო არა რესტორანი რომ გადაგაგდოს. სასტუმროებია იქ. გავიხედე ვიღაცა მარტო ხელას. ოპ. ოპ, გაზმატონო არ იმერიულო. ესე იგი, ყველა ვინც მე მიცნობს, ერთხელ მაინც თუ ვყავარ, 1.5 საათი, 1 საათი ნანახი, ყველა მიცის, რომ წყალი მიყვარს უზომოდ. შენ ხო იცი? ხო და ან გიждები წყალზე და აქ კიდე ერთი რაღაცა გაგვიმართლდა რა. ესე იგი, გუშინ სადღაც კაფეში ვიყავით და ესე იგი 11 საათი იყო და ყინვაო და წყალი გაითიშა. ხო, ხალხი რო შემოდიოდა ყავებზე უარს ეუნებოდა. ხო, ანუ ყავა გვინდოდა და წყალი არ იყო. ხო და ანუ ამ კოტეჯს გონია თავისი ასე ვთქვათ არტეზიუს რომ ეძახით, ხო იცი ჩვენ დასავლეთში. არტეზიური, ანუ მისი წყალი ქონია რა. ხო და ანუ რაც არ უნდა წყალი გაითიშოს, ესე იგი საერთოდ ცენტრალურ მე როგორც შეიძლება ვცდები, ახლა თუ ვცდები დაგვიწერენ ალბათ კომენტარებში. ბაკურიაში ზოგადად არის მგონი როგორც ვიცი წყლის პრობლემა, რომ ზოგადად ხშირად შეიძლება. ხო და ანუ არა მარტო ზამთარში. ანუ ხანდახან არის წყლის პრობლემა. ანუ კოტეჯებში რაღაცა ის ვინც აქ მოვა ეს კოტეჯებში და ხო და მაგას გეუნე მე არ მინდა ბოთლებში აღება, მოუშვებ. ანუ წყალი აქვს, ანუ ამ კოტეჯს, ბაბი კოტეჯი ეკო კოტეჯი ბაბის აქვს საკუთარი წყალი 24 შვიდზე. წყალი არასოდეს არ იცის. თან ძალიან გემრიელი და კაი. ხო და თან ახლა აქ ნუ ახლა მაგაში ორი აზრი არ არსებობს, რომ აქ არის საოცარი წყალი რა. ხო და რა ვიცი მე ვერ გავძეხი. დაჟე ის თერმოსები რაც მქონდა წამოღებული, შევავსე ამ წყალით და გზაში მომაქვს. გზაში უნდა გავიდეს. აბა გაგვიმოჭრს. ისეთი წყალია სადღეგრძელო შეიძლება გქონდეს. ეკო კოტეჯ ბაბისთან და ბაკურიანთან გამომშვიდობების დრო მოვიდა და გიო წერს შთაბეჭდილებების წერილს. რას წერ? უთხარი ხალხს, მე კი გადავეღე, დედიკო ერთ წუთით გამიწე. ანუ ნიამ დაწერა. ეს არის შთაბეჭდილების. ხო, აქ არის კუთხე, შთაბეჭდილებების კუთხე. აი ნიამ გააჩნია. სადაც უნდა დაწერო წერილი, იმ ყუთში ჩააგდო და იმ ყუთში ჩააგდო. ეხა გიო წერს მე ცოტა ეს არ მომეწონა ახლა იმ ყუთში რომ უნდა ჩააგდო პოსტასავით, რომ ვერ კითხულობ, მაგრამ სხვების საკითხვაც უნდოდა. ეს პოსტა იხსნება. ხო და გიო სანამ დაწერდა, მანამდე ნიაკომ დაწერა წერილი. ხო, ნიაკომ დაწერა. დედი, რა წერია აქ? რო ძალიან მოგეწონა აქაურობა? აბა გვაჩვენე რა წერია, გითხარი. გამარჯობა თოვლის პაპა. მიყვარხარ. ხო, მერე 17 ხაზია გავხსენე. ხო, აქ როგორ გაატარე დღევანდელი? დედიკო, აქაურობა როგორ მოგეწონა, ეგეც გიწერია, ხო? როგორ მოგეწონა სრიალობა? სიარულს დავწერე ძალიან მომეწონა, მაგრამ კიდე ფერი ბევრჯერ მინდა რომ წაფაწაბა გვიაროხო და მაგიტომაც ვცდილობ რომ კარგად მამა გეძახის. ვცდილობ რომ კარგად ვისრიალო. დედას ცხოვრება ყო ჩახდე. კარგად ვისრიალო და მაინც წავიქეცი ორჯერ და არა უშავს საერთოდ არ მატკინა და მაგიტომაც ვიცი რომ კიდე მოვალო ამ კოტეჟში. ნიაკოსთვის ეს სანტას წერილთან ასოცირდებოდა ახლა. და კარგია წიხდურა, როცა მინდა თამაში. რა კარგია, ბევრჯერ მინდა. ეს დადე ბიჭო. დადე ბიჭო ეგ. ლელა გვიყვარ ხარ. ნიაკო კარნახობს. ლელა გვიყვარხარ. მან არ წაიკითხავს. ცოტა ჩქარა ავწერ ლელა, მაგრამ მაინც ნახა. ეს არ მინდოდა. რა? დამეტოვებინა. დამეტოვებინა. აი ძული. მაგრამ იმდენად კეთილი გული მაქვს. შეგერგოთ. სიყვარულით. არ ჩანს კარგი. გიო, ყურები მეტკინა. თბილისი, ასე დავაწერო. თბილისი რა. იცის მთელი ოჯახი. თბილისი. კაი, დადე ხა და წერი დაწერე. ლელა გვიყვარხა, აქედან ახავს, ახლა ყველაში ამბობს. აი ასე დავუდოთ. ხო, დავუდოთ ახლა. ეკო კოტეჯი ბაბი. აბა ეხა უზომოდ მართლა ოღონდ. აჰა, შენ წერა? ეს ხუმრობის გარეშე. კი, ხო, აქ გახათ მიდევს, მაგრამ მაინც არ აუშვს. უზომოდ გახარებულები ვარ? ნიაკო განახოს ნახე. ვართ. თ ხო ბოლოში ვართ. თელი ოჯახი არა. ოჯახი. არა. მთელი ოჯახი, აბა ვინ? მე და აა შენ რაც გინდა ის თქვი. მამა. ოჯახი. მთელი ოჯახი. აჰა. ძალიან ვისიამოვნეთ. ნიაკო, რას აკეთებ? ნამდვილად კომფორტული. მე მინდა რომ შენ ხო წერე? კომფორტული. ხო, კაი, ადექი ერთი. გარემო დაგხვდა. ხო, კი. ყველანაირად, ყველანაირად. აბა რა. ახლა ცოტა ცუდად მიჭირავს. ანუ ეს თუ ცუდი ნაწილია, ჩემი ნაწილი რო ნახოს ხო რას იფიქრებს კი. ანუ ამაზე ამბობ ცოტა ცუდად მიჭირავს და ვერ ვწერ კარგად ხო. და თუ ვინმე მარტო ხელა შეგეხმიანებათ? არა, შეგეხმიანებათ დედიკოსთვის. დედიკოს არ უნდა. შეგეხმიანებათ? ბათუმში ვარ. ხაზზე ვარ. არა, ბათუმში ვარ. მობილური მიუწერეთ. ვარ. მას ეს აიდო მიხდი. ჩემი ნომერი გაჩადი, ნიაკო. ესა. ნო, კაი, ნომერს არ გადავეცემ. მართლა კი არ ვუწერ, მაგრამ კაი, მოხი ეხა და ჩაგ. მართლა კი არ ვუწერ 5 7 9 14 86 ბოლო 20 არ ვასახელებ. აჰა. მოიცა დავაწეროთ. გავიყი. იზა გიორგუნას დავაწეროთ. მიდი მამა ჩაგაცოს კურტკას დე. მე გული გაუკეთი ლელას. იზა გიორგუნა დავაწეროთ. ხო. ნამდვილად გახარებული ვარ, ნამდვილად. ნიაკოს წერილს ორივე. მოხდა შეახვიე ხო აუცილებლად. მოდი ნია ხელი მოაწერია. ხო იცი ხელს როგორ უი, დაწერს. ხელი, ეს ხელის მოწერა? აქეთ გვერდზე. ცოტა შეატყუპე. ბავშვს უყვარს შუა საუკუნეების კულტურა. სიო, მოაწერა. ნია. სიო. მიდიდე? მოგეწონა ჩვენთან სტუმრობა, დაწერე შეფასება, ჩააგდე საფოსტო ყუთში, ჩვენ კი ვიზრუნებთ, რომ შემოგთავაზოთ სრული შენი სერვისი წერილიც თქვენი ჩააგდო. ბედნიერი დასვენებისთვის. ბედნიერი დასვენებას კაი, გისურვებთ. სიო, წამოდედით აჰა. ახლა, წავედით. დაუტოვოთ ჩემგენ. აი აქ დავწერ. ჩვენ წილად ტკბილეული დავტოვეთ და სიძებიძა ღვინოს უტოვებს ბერიკას, ხო? ხო, ღვინო, ეს რას მოვესწარი? ასე გადიოდა. ის ღვინოა ნატურალური. დირბულა და დირბულა. ავედით გიო. ტოვებს სულს და გულს გიო. აი 4 დღე იყო. ბედნიერი ესე იგი, ეს 4 დღე იყო, მაგრამ აი გემრიელად დავისვენეთ. რასაც ამ. აი. გიო. შენი საძინებელი გიო მაღლა. აივნით. ხო, ჩემი საძინებელი აივნით. აგე, გიო საივანი. აი გათქვა. აი ჭამასმა. ყველაფერი კაი, ყველაფერი ბევრი. აი კაი გარემო. მოდი მამ. ძალიან გახარებული ვარ. აბა ჰე, კარგად. წავედით, გტოვებთ ბაბი. ერთი გასახების ასლი გეგვიყო. მივიდე და დაჯექე. რა, მინუსის თავისი კაცო რა დედა? თავისი სასაჩუქარი. დავუტოვეთ და ლელა რომ მოვა აიღებს დე. სად? აი, იქ დავუტოვეთ და აიღებს ლელა. აი. კაი. ერთი გასაღები დაგვეტოვებ. ვიქნები კაცო ხომ უნდა მივაქციო ყურადღება ამ ხელა საათს და რაღაცა და არ შეგაწუხებ თქვენ რომ მივაქციო ყურადღება და დავჭერ. მიდი ვითომ გავდივართ. კარგად. კარგად.